მოგესალმებით ყველას, ეს არის პროექტი მასწავლე რომ განვითარდე, მე კი მისი ავტორი და წამყვანი დიანა ტარელაშვილი ვარ. დღეს ვისაუბრებთ ერთ-ერთ მნიშვნელოვან თემაზე, მიჯაჭვულობაზე. მინდა რომ ეს თემა განვიხილოთ და დეტალურად ვისაუბროთ მის შესახებ, სანამ უშუალოდ შევეხებით დამოუკიდებლად ძილის არასათანადო ქცევის კორექტირების, საზღვრების გავლების თემას. ეს თემები აუცილებლად განიხილებოდა თანაც არაერთხელ ამ პროექტის ფარგლებში, მაგრამ სანამ მათ შესახებ ვისაუბრებთ, მნიშვნელოვანია ერთგვარი წინათქმა, შესავალი ნაწილი, მომენტი, რომლის გააზრებას მნიშვნელოვანია თითოეული მშობლისათვის. ეს არის მიჯაჭვულობის არსი და როდესაც თქვენ მას გაიაზრებთ, ყველაფერი თავის ადგილზე დალაგდება და თქვენვე უპასუხებთ იმ კითხვებს, რომლებიც თქვენი ბავშვის ქცევასთან იყო დაკავშირებული. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, ეს გავიაზროთ თვითონ სიტყვა მიჯაჭვულობა, რა ასოციაციებს იწვევს ის თქვენში. თუ ეს სიტყვა დაკავშირებულია რაიმე ნეგატიურ მომენტებთან, მაგალითად მიჯაჭვულობა ინტერნეტთან, მიჯაჭვულობა ვიდეო თამაშებთან, მიჯაჭვულობა ალკოჰოლთან, ნიკოტინთან, მაშინ გაფანტეთ ეს აზრები და ასოციაციები, რადგან ეს ის მიჯაჭვულობა არ არის, რომელზეც ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ. მიჯაჭვულობა არსებობს აბსოლუტურად ყველა ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც დაიბადა და რომელიც გახდა მშობელი. მაგრამ დროთა განმავლობაში არასწორი მიდგომების, ურთიერთობის გაფუჭების, რეგულარულ ფსიქოლოგიურ ტრავმებს მივყავართ იქამდე, რომ ჩვენ წყვეთ მიჯაჭვულობის კავშირს, მიჯაჭვულობის ჯაჭვს და ცხოვრობთ მიჯაჭვულობის გარეშე. ხოლო რა შედეგებს იწვევს მიჯაჭვულობის გარეშე ცხოვრება, ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. პეტრანოვსკაია თავის წიგნში საიდუმლო საყრდენი მიჯაჭვულობა ბავშვის ცხოვრებაში ფანტასტიურად აღწერს მიჯაჭვულობის ფენომენს. ეს არის ფასდაუდებელი ინფორმაცია, რომელიც აბსოლუტურად ყველა მშობლისთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. დღეს ჩემი ამოცანა სწორედ ეს არის, გადმოგცეთ თქვენ ეს ფასდაუდებელი ინფორმაცია და ერთად ამოვხსნათ მიჯაჭვულობის ფენომენი. ადამიანი იბადება ძალიან პატარა, უმწეო და არასრულად განვითარებული. ასე ევოლუციამ ამოხსნა რთული ამოცანა, რომელიც მის წინაშე იდგა. მას შემდეგ, რაც ადამიანმა დაიწყო ფეხებით სიარული ნიშნავდა ვიწრო მენჯს. ვიწრო მენჯი კი შეუძლებელს ხდიდა დაბადებული იყოს სრულად განვითარებული ბავშვი, მოცულობითი თავის ქალით და განვითარებული ტვინით. ასე რომ ევოლუციამ გამოიყენა ახალი და განახლებული პროგრამა, რომელიც მანამდე მხოლოდ ჩანთოსნებისთვის იყო დამახასიათებელი. მაგალითად, ვიცით რომ ახალშობილი კენგურუ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ცხოვრობს დედის ჩანთაში. სადაც ის იკვებება, იზრდება და როდესაც მიაღწევს სათანადო ზომას და ასაკს უკვე ტოვებს დედის ჩანთას და იწყებს დამოუკიდებელ ცხოვრებას. მაგრამ არც ისე ბევრმა იცის იმის შესახებ, რომ კენგურუ იბადება არა იმ სახით და იმ გარეგნობით, როგორც ჩვენ ვიცით და ვხედავთ მას, არამედ თითისტოლა ჩანასახის სახით, რომელიც გარეგნულად სრულებით არ გავს ჩვენთვის დამახასიათებელ კენგურუს. ის იბადება თითისტოლა ნაყოფის სახით და ამ თითისტოლა კენგურუმ დაბადებისთანავე იცის, რომ თუ ის დროულად მყისიერად არ გადაადგილდა დაბადების ადგილიდან დედის ჩანთაში, ის დაიღუპება. თითისტოლა კენგურუმ იცის, რომ დედის ჩანთა არის მისი გადარჩენის ერთადერთი საშუალება, ერთადერთი უსაფრთხო გარემო. ის სასწრაფოდ გადაადგილდება დედის ბეწვს ეკიდება და გადაადგილდება დაბადების ადგილიდან ჩანთაში. აბსოლუტურად დამოუკიდებლად დედა კენგურუ ამაში მონაწილეობას არ იღებს. ეს არის ერთგვარი ცდა პატარასთვის. ამასთანავე ამ პაწაწინა კენგურუსთვის, რომელიც ნაყოფის სახით არის ჯერ კიდევ არავის არ უსწავლებია, არავის არ აუხსნია მოქცევის წესები, როგორ უნდა ემოქმედა მას დაბადებისთანავე. ეს მან იცის მთელი თავისი არსებით, იცის ინსტინქტების დონეზე. მასში ევოლუციამ ჩადო ინსტინქტი გადარჩენის. გადაადგილდი აქედან აქამდე, თორემ დაიღუპები. თუ მალევე არ მოხვდები დედის ჩანთაში, შენ დაიღუპები. ეს მან კარგად იცის, ეს გამჯდარია მის გენში. ეს არის მისი ინსტინქტი გადარჩენისა. ზუსტად ასე, ინსტინქტის დონეზე ევოლუციამ გადასცა ახალშობილს აუცილებელი თამაშის წესები. შენ დაიბადები განუვითარებელი და უმწეო. დამოუკიდებლად ვერ იცხოვრებ. მაგრამ თუ გვერდით გეყოლება უფროსი, რომელიც შენზე იზრუნებს, გაჭმევს და დაგიცავს საფრთხისგან, მაშინ შენ გადარჩები. თუ შენ ვერ იპოვე ასეთი უფროსი,
ბოდიში, მაგრამ შენ განწერული ხარ. უფროსის მიერ ზრუნვა ბავშვისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მოთხოვნილებაა. ეს არის ღრმა ბიოლოგიური მოთხოვნილება, რომელიც ისევე როგორც თითისტოლა კენგურუს ახალშობილსაც უბიზგებს იპოვოს თავისი უფროსი. მოითხოვოს ტირილის მეშვეობით სითბო და ზრუნვა და როგორც კი იპოვის თავის უფროს, მყარად ჩაეჭიდოს, რადგან ეს არის მისი გადარჩენის ერთადერთი საშუალება. სწორედ ამიტომ ბუნებამ და ევოლუციამ შექმნა პროგრამა, რომელიც უზრუნველყოფს ზრუნვას. პროგრამა სახელწოდებით მიჯაჭვულობა, რომელიც არის ერთგვარი გარე პლაცენტა ბავშვისათვის. ეს პროგრამა ჩადებულია ჩვენი ტვინის ღრმა ნაწილებში და ამ სიღრმიდან პროგრამა ამბობს: გახდი ვინმესი, იპოვე შენი უფროსი, თორემ დაიღუპები. ეს პროგრამა უბიძგებს ბავშვს ბოლო ხმას იყვიროს და იტიროს მანამდე, სანამ ახლოს არ გაჩნდება მისი უფროსი. არ მოეფერება, არ აჭმევს, არ დაიცავს საფრთხისაგან. ბავშვი იბრძვის, რომ დარწმუნდეს, რომ მისი უფროსი ისევ მასთან არის, ახლოს არის და საფრთხე აცილებულია. არც ისე ცოტა ხნის უკან ჩვენ ადამიანები ცხოვრობდით გამოქვაბულში, სადაც ბავშვის მარტო დატოვება შეუძლებელი იყო. როგორც კი დატოვებდი ბავშვს მარტო, მაშინვე ეს ნიშნავდა იმას, რომ გაჩნდებოდა გარეული ცხოველი, რომელიც ამ ბავშვს გაიტაცებდა. ამასთან დედა შორს არ უნდა წასულიყო ბავშვი, მარტო არ უნდა დაეტოვებინა, არ უნდა მიეცა საშუალება ბავშვს ხანგრძლივად ეტირა, რადგან ხმაზე აუცილებლად მოვიდოდა მტაცებელი. სწორედ ამ პრაქტიკამ, სწორედ ამ გამოცდილებამ ჩვენი ტვინის ღრმა ნაწილებში შექმნა პროგრამა სახელწოდებით მიჯაჭვულობა, რომელიც განაპირობებს და უზრუნველყოფს ზრუნვას, საფრთხისგან დაცვას და სიცოცხლისთვის აუცილებელი პირობების შექმნას. ამასთან ეს პროგრამა არ მოქმედებს მხოლოდ ახალშობილზე, ეს პროგრამა მოქმედებს ასევე დედაზეც. ყოველთვის ცნობილია დედობრივი ინსტინქტი. ამ ინსტინქტის მიხედვით დედა განიცდის მოზღულებულ ემოციას, მუდმივად თავის გვერდით ყავდეს თავისი შვილი. ეს არ არის მხოლოდ ემოციები ან გრძნობები, ეს ევოლუციური ნიშნებია. დედას მარტო არ უნდა დაეტოვებინა ბავშვი, თუ მარტო დატოვა, მტაცებლები დაიპატრონებიან. უყურადღებობა კი ყოველთვის ფატალურად სრულდებოდა. ამიტომ დედის შფოთვა, მობილიზებულობა, ინტუიცია, ყველაფერი ეს წლების განმავლობაში იწვრთნებოდა და გამოცდილება ქმნიდა და ეს გამოცდილება, ეს ცხოვრების წესი ქმნიდა წესს, ქმნიდა პროგრამას, რომელიც ჩვენი ტვინის ღრმა ნაწილებში არის უკვე საკმაოდ მყარად გამჯდარი. ევოლუციურად და ინსტინქტების დონეზე თანამედროვე დედა განიცდის მოზღულებულ ემოციას, მუდამ თავის გვერდით ყავდეს თავისი შვილი. მაგრამ არსებობს რა თქმა უნდა შემთხვევები, როდესაც ზრუნვის ინსტინქტი დაზიანებულია და დედა არ ავლენს ზრუნვას და სითბოს ბავშვის მიმართ, რომელიც ახლახანს იქნა დაბადებული. ასევე არის შემთხვევები, როდესაც დედა პირიქით ნეგატიურ ემოციას ავლენს ბავშვის მიმართ. ეს არის ფსიქიკური აშლილობა, რომელიც მშობიარობის შემდგომ დეპრესიად ვლინდება. დედისა და შვილის მიჯაჭვულობის პროგრამა იმდენად კარგად არის გაწვრთნილი, რომ არ მხოლოდ ახალშობილს სჭირდება დედა, არამედ პირიქითაც დედასაც სჭირდება ახალშობილი, რომ მისი ჯანმრთელობა, მისი ფსიქოლოგიური, ფსიქოემოციური ფონი იქნეს ნორმალიზებული. მაგალითად, დაბადების შემდეგ, რაც მალე მოხდება კანის კანთან კონტაქტი, მით უკეთესი ბავშვის დანახვაზე და შეხებაზე, ტვინი გასცემს ბრძანებას ჰორმონებს, გამოყვან შესაბამისი ნივთიერებები, რომლებიც სარძევე ჯირკვლებს ააქტიურებენ, ასევე რაც უფრო ხშირად აჭმევს დედა რძეს ბავშვს, მით უფრო იკუმშება საშვილოსნო და მით უფრო მალე უბრუნდება ის პირვანდელ მდგომარეობას. ეს ორგანიზმისთვის დამახასიათებელი წესებია და ერთგვარი ჯილდოა ზრუნვის გამოვლენაზე. როგორც კი ტვინი ხვდება, რომ დედა ზრუნავს თავის ბავშვზე, იწყებს ზრუნვას, აჭმევს მას, მაშინვე გასცემს ბრძანებას, რომ მშობიარობა წარმატებით დასრულდა და შეუძლია უკვე საშვილოსნოს შეკუმშება. რაც უფრო ხშირად აჭმევს ბავშვს დედა, მით უფრო მალე ხდება მისი მშობიარობის შემდგომი რეაბილიტაცია. თუ დედობრივი ინსტინქტი წესრიგშია, მაშინ დედა მზად არის მთელი თავისი არსებით ეკუთვნოდეს თავის ბავშვს და იყოს მისი ზრუნველი უფროსი. ბავშვის დაბადებიდან პირველივე წუთებიდან აქტიურდება მიჯაჭვულობის პროგრამა. თითოეული
კვება, თითეული შეხება, თითეული სურნელის შეგრძნება, თითეული ეს манипуляცია არის ჯაჭვები, რომლებიც მყარად იკვრება ერთმანეთში და ქმნის ძლიერ კავშირს. და ეს ძლიერი კავშირი აკავშირებს დედასა და შვილს მთელი ცხოვრების განმავლობაში. ეს არის ფსიქოემოციური კავშირი. ეს არის ერთგვარი გარე პლაცენტა, გარე ჭიბლარი, რომელიც მყარად აკავშირებს დედასა და შვილს. ამ დედა ამ ფსიქოლოგიური ჭიბლარის მეშვეობით გადასცემს ბავშვს სითბოს, ზრუნვას, სიყვარულს და ბავშვიც ასაფასხოდ გადასცემს მას ნდობას და უსასყრო სიყვარულს. ეს არის ზუსტად მიჯაჭვულობა, ღრმა ფსიქოემოციური კავშირი, რომელიც აკავშირებს ერთმანეთს მთელი ცხოვრების განმავლობაში და ეს კავშირი არაფრის დიდებით არ უნდა დაერღვას არასდროს. თუ ის დაერღვევა, ეს იწვევს ფსიქოლოგიურ, ფსიქიკურ ტრავმებს, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში რჩება ბავშვის ფსიქიკაში. მამის, ბებიის, ბაბუის, და-ძმის, შვილებლის შემთხვევაშიც. მიჯაჭვულობა ნაკლებად გამომდინარეობს ფიზიოლოგიური მომენტებიდან, მაგრამ მათ შემთხვევაშიც ვლინდება მიჯაჭვულობის პროგრამა. მათ შემთხვევაშიც ვლინდება პროგრამა იზრუნე ბავშვზე, დაიცავი და უზრუნველყო ყველა აუცილებელი პირობით, რომელიც მისი სიცოცხლისთვის აუცილებელია. დღეისთვის არსებობს უამრავი არასწორი მიდგომა, უამრავი არასწორი პრაქტიკა, რომელიც ზიანს აყენებს მიჯაჭვულობის პროგრამას და საზიანოდ მოქმედებს მიჯაჭვულობის ფორმირებაზე. აჩენს ბზარს ურთიერთობაში და ფსიქოემოციურ ტრავმას აყენებს არა მხოლოდ ბავშვს, არამედ მშობელსაც, რომელიც სამომავლოდ აუცილებლად გაიაზრებს თავის შეცდომას და მის ფსიქოტიპში დაემკვიდრებს არასრულფასოვნების სინდრომი. ბებიებისგან, მეზობლებისგან, ზოგიერთი პედიატრისაგან, ასევე მრჩეველებისგან Facebook ჯგუფებში და ფორუმებზე თქვენ აუცილებლად გაიგებდით ასეთ ფრაზებს. ხელში არ დაიჭირო, თორემ მიგეჩვევა, ღამე არ აჭამო, თორემ არ დაგაძინებს, ღამე როცა მოითხოვს ჭამას წყალი დაალევინე, თუ მოინდომებ დამოუკიდებლად ძილს მიაჩვიო, უბრალოდ დატოვე თავის საწყლში და გადი ოთახიდან. იტირებს და მე დაიძინებს. ასევე რჩება ბუნებრივი კვების შეწყვეტისა. უბრალოდ, როდესაც მოისურვებ ერთ დღეს ბუნებრივი კვების შეწყვეტას აღარ მისცეი. იტირებს და მიეჩვევა. ზოგიერთი მშობლები, ზოგიერთი ბებიები, ზოგიერთი ადამიანები მართლაც მისდევენ ამ პრაქტიკას და ეს ძალიან სამწუხაროა. მე წარმოვიდგენ იმ ბავშვებს, რომლებიც ამ პრაქტიკის, ამ მიდგომების მსხვერპლები ხდებიან. ეს ადამიანები ურჩევენ სხვებს გააგრძელონ ამ მიდგომების მიხედვით ცხოვრება, ამ პრაქტიკის მიხედვით ცხოვრება და არწმუნებენ, რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო გამოცდილებაა და ნამდვილად მუშაობს. მაგრამ თვითონ ბავშვებზე და ბავშვის ფსიქოემოციურ ფონზე არცეთ მათგანს რეალურად არ უფიქრია. მოდით მე აგიხსნით რა ხდება სინამდვილეში იმ მომენტში, როდესაც დედა, რომელიც დაიჯერებს ასეთი რჩევების ეფექტურობას, მოულოდნელად გადაწყვეტს, რომ დატოვოს ბავშვი თავის ოთახში მარტო და ეს ხდება ყოველგვარი ადაპტაციის გარეშე. მოულოდნელად ერთ დღეს დედამ გადაწყვიტა ეს პრაქტიკა დაამკვიდროს. ის ტოვებს თავის ბავშვს მარტო საწოლში, კეტავს კარებს და მიდის. ბავშვი ტირის. ის ითხოვს თავის დედას, ეძახის. ის საკმაოდ პატარაა იმისთვის, რომ თავისი ემოცია სხვა გზით გამოავლინოს, აუხსნას დედას რამე. ის აუცილებლად იტირებს და მაშინ, როდესაც ის გაჩუმდება, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მან გაიაზრა თავისი საქციელი, ან გაიაზრა ის, რომ დედა მართალია, ან დამშვიდდა და იმიტომ გაჩუმდა. ის გაჩუმდა იმიტომ, რომ მან გონება დაკარგა. მან დაიხალა ფიზიკურად გამოიცალა და დაეძინა. მეორე დღეს, როდესაც დედა გაიმეორებს ამ რუტინას, ის ისევ იტირებს, მესამედადაც, მეოთხედაც, მეათედაც. მაგრამ ერთ დღეს სასოწარკვეთილება დაისადგურებს მის ფსიქოტიპში. ის მიხვდება, რომ ვტირი, ვეძახი, მაგრამ დედა მაინც არ მოდის. და როდესაც ის გაიზრდება, მოძრდილ ასაკში, როდესაც ის შეხვდება მძიმე რთულ სიტუაციებს, მომენტებს, ის
აუცილებლად მიმართავს თავის თავს ფრაზით. ეს ყველაფერი ფუჭია. მე არავინ არ დამეხმარება. ჩემთან არავინ არ მოვა, მე არავის არ ვჭირდები. მე განწირული ვარ. ჩვენ გვიკვირს რატომ იმად ასე სუიციდის ფაქტებმა, რატომ გარბიან ბავშვები სახლიდან, რატომ ვერ ახერხებენ სტრესის დაძლევას. ყველაფერი გამომდინარეობს მისი ფსიქოემოციური სიჯანსაღიდან. ხოლო ეს ფსიქოემოციური სიჯანსაღი არ ყალიბდება დღევანდელი დღით, არ ყალიბდება გუშინდელი დღით. ის ყალიბდება დაბადების მომენტიდან, ადრეულ ასაკში. ეს დედა აუცილებლად დაწერს ფორუმზე, რომ ეს მიდგომა, ეს პრაქტიკა მართლაც მოქმედებს, მართლაც წარმატებით ასწავლა ბავშვს დამოუკიდებლად ძირი და მართლაც რა გარკვეული პერიოდის განმავლობაში ბავშვი ტიროდა, მაგრამ მე გაჩერდა და დაიძინა. მაგრამ სინამდვილეში დედები, ზოგიერთი დედა ვერ ხვდება უკან რა მოყვება, რა ზიანი მოყვება ამ თითქოს და გამარჯვებას დამოუკიდებლად ძილის სახით. ტრავმა, მიჯაჭვულობის ნგრევა და სამომავლოდ მოზრდილ ასაკში დეპრესიულობა, სტრესულობა და არასრულფასოვნება პრობლემასთან გამკლავების წინაშე. დედის ინსტინქტი 1000 წლეულების განმავლობაში ფორმირდებოდა, ისევე როგორც ბავშვის ინსტინქტი. ეს არის ერთი რთული პროგრამის ორი უმნიშვნელოვანესი მომენტი, რომელიც მყარად არის დაკავშირებული ერთმანეთთან. ორივე მიმართულია ერთი ამოცანისაკენ. არ დატოვო მარტო, იზრუნე მასზე, არ მისცე საშუალება დიდხანს წიდიროს. ტირილის ხმაზე მოვა მხეცი და ორივე დაიღუპებით. ეს მოგვცა ჩვენ ევოლუციამ. ეს გამოიმუშავა მან ინსტინქტის დონეზე. სწორედ ამიტომ უფროსი ადამიანისთვის ბავშვის ტირილი არის ერთგვარი სტრესი. როდესაც ბავშვი იწყებს ტირილს თანაც ხანგრძლივად, დედა, მამა, ყველა გარშემომყოფი განიცდის სტრესს, მოსხვავებულ ემოციას და ისინი მზად არიან გააკეთონ ნებისმიერი რამ, ოღონდ დაამშვიდონ და გააჩუმონ ბავშვი. ეს არის შედეგი იმ გამოცდილებისა, რომელიც აქამდე ჰქონდა ადამიანს. მაგრამ თანამედროვე არასწორი მიდგომები და პრაქტიკები ზემო პლანზე წამოწევენ ნებისყოფას და თანდათან ახშობენ და უგულველყოფენ ინსტინქტებს. მაგალითად, სურვილი ჩვენი ბავშვი დროზე ადრე ვასწავლოთ დამოუკიდებლად ძილს, ან მოვწყვიტოთ ბუნებრივ კვებას, ნიშნავს, რომ მე ნებისყოფა მეყოფა და მე დავძლევ იმ ინსტინქტს, რომელიც მე ევოლუციამ გადმომცა, იტიროს, არა უშავს, ყურადღებას არ მივაქცევ, თავარია შედეგი. შედეგად გამოდის ის, რომ ადამიანები ივიწყებენ თავიანთ ინსტინქტებს, რომელიც ევოლუციამ 1000 წლეულების განმავლობაში ხვეწა და გადმოგვცა როგორც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროგრამა მიჯაჭვულობის სახით. შედეგად მიჯაჭვულობა თანდათან იმსხვრევა, დავიწყებას ეძლევა და სამომავლოდ ალბათ წლების განმავლობაში მივიღებთ აბსოლუტურად უემოციო დედას და დედაზე არ დამოკიდებულ ბავშვს, რომელსაც თავისუფლად შეუძლია ცხოვრება დედის გარეშე და ის მასთან დაკავშირებით არანაირ ემოციას არ განიცდის. როდესაც ბავშვი ევლინება ამ სამყაროს, ის ჯერ კიდევ საკმაოდ უმწეოა და მისთვის წარმოუდგენელია სხვა სამყარო, სხვა გარემო, გარდა იმ გარემოსა, რომელშიც ის ცხოვრობდა თავისი სიცოცხლის 9 თვის განმავლობაში. მან ჯერ კიდევ არ იცის სხვა სამყარო, მისთვის ის იყო ყველაზე მშობლიური. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვი ჭიდროდ დავიჭიროთ ხელებში, შემოვახვიოთ თბილი პლედი, გავიხსენოთ რა სიმჭიდროვეში ცხოვრობდა ის მუსლადმყოფობის პერიოდში. დაიცავით ის მკვეთრი ხმებისაგან, მყვირილისაგან, დაიწვინეთ ხშირად გულმკერდზე, მუცელზე, მიეცეთ საშუალება მისთვის ბუნებრივი, ყველაზე სასიამოვნო საყვარელი ხმები ესმოდეს თქვენი გულისცემა და თქვენი კუჭნაწლავის მოქმედება. მისთვის ეს ხმები არის ყველაზე ბუნებრივი და ყველაზე მშობლიური ხმები. ცოტა ხნით კიდევ გაუჯინანურეთ, გაუგრძელეთ მას ის ცხოვრება, რომელიც მას მუცლადმყოფობის პერიოდში ჰქონდა. აჩვენეთ, რომ ის მკვეთრად და უხეშად არ მოხვდა სხვა სამყაროში, სხვა გარემოში. ჯერ კიდევ იმ სითბოშია, იმ ზრუნვაშია, რომელსაც ის განიცდიდა აქამდე. მართალია ბავშვი
ფიზიკურად უკვე დაიბადა, მაგრამ ფსიქოემოციურად ის ჯერ კიდევ საჭიროებს მუცელში მყოფნას. ამიტომ ნუ დატოვებთ მას მარტო, ნუ ცდილობთ დროზე ადრე დამოუკიდებელ ცხოვრებას მიაჩვიოთ. ნუ გაწყვეტ იმ მიჯაჭვულობას, რომელიც საუკუნეების განმავლობაში, ათასწლეულების განმავლობაში ყალიბდებოდა და რომელიც თქვენ გადმოგეცათ როგორც საჩუქარი. მყარად ჩაიჭიდეთ თქვენ შვილს. ბავშვის დაბადებისას და ყოველ ჯერზე, როდესაც მის თვალებში ხედავთ კითხვას, სად მოვხდი, რას წარმოადგენ, ვინ ხართ, შეიძლება გენდოთ, უპასუხეთ მას ხმამაღლა სასიამოვნო ტემბრით. გამარჯობა, ჩვენ ძალიან გელოდებოდით, ჩვენ ძალიან გვიყვარხარ. შენ შეგიძლია მშვიდად იყო. ჩვენ ვიზრუნებთ შენზე, ჩვენ გვაქვს ყველაფერი, რაც შენ გჭირდება. იცხოვრე, გაიზარდე და იბედნიერი. აი ეს არის პასუხები, რომლებიც ბავშვს სჭირდება. გარდა ამ პასუხებისა, ბავშვს სჭირდება სათანადო ქცევა. მას სჭირდება გარანტია იმისა, რომ ის შეხვდა სათანადო უფროს, რომელიც მასზე იზრუნებს, გამოავლენს სითბოს, სიყვარულს, არ დატოვებს ოთახში მარტოს, არ მისცემს უფლებას და საშუალებას დიდხანს იტიროს. ყოველთვის ნებისმიერი ტირილის შემთხვევაში გაჩნდება მასთან, დაამშვიდებს, მყარად ჩაიჭიდება, გულში ჩაიკრავს, მისცემს უფლებას მოასმენინოს მას გულისცემა და დაარწმუნებს იმაში, რომ ის მოხვდა საუკეთესო სამყაროში, საუკეთესო მშობლებთან, რომლებიც არ მისცემენ მას საშუალებას დამწუხრებისა. როდესაც ბავშვი იზრდება მშვიდ გარემოში, მასზე ზრუნავენ, ყურადღებას აქცევენ. ყოველ ჯერს, როდესაც რაიმე მოთხოვნილება ჩნდება, ამ მოთხოვნილებაზე უფროსები რეაგირებენ და ეს მოთხოვნილება კმაყოფილდება, ბავშვი მშვიდად იტოვებს ამ მოთხოვნილებას უკან და საშუალებას აძლევს დროთა განმავლობაში გაჩნდეს სხვა მოთხოვნილება. მაგალითად, თუ ჩვენ ნოყიერად ვსადილობთ, მაგიდიდან არ ვდგებით, მაგალითად, ბარკალით ხელში. თუ ჩვენ მთელი ღამის განმავლობაში ტკბილად და ხანგრძლივად გვეძინა, მთელი დღის განმავლობაში არ ვეძებთ ბალიშს თავის დასადებად. ანუ ჩვენი მოთხოვნა სავსებით დავაკმაყოფილეთ და არ განვიცდით არანაირ დეფიციტს. ზუსტად იმ შემთხვევაში, როდესაც ბავშვის მოთხოვნა არ კმაყოფილდება, ან არასათანადოდ კმაყოფილდება, ბავშვის ეს მოთხოვნა იჭედება თითქოს ლუკმა კისერში და არ აძლევს გასახანს სხვა მოთხოვნილებებს. ეს მოთხოვნილება იბერება, ივსება და თითქოს და ბავშვი ხდება ამ მოთხოვნილების მსხვერპლი. როდესაც ბავშვი თავის კითხვებზე მე გჭირდებით, თქვენ იზრუნებთ ჩემზე, ის იღებს არასაკმარის პასუხს, არადამაჯერებელ პასუხს. როდესაც მას აჭმევენ განრიგის მიხედვით და არა მაშინ, როდესაც მას შეია, როდესაც მას ტოვებენ მარტო და ამისთვის ბავშვი ჯერ მზად არ არის, მაშინ ამოქმედდება მიჯაჭვულობის გადარჩენის პროგრამა, იბრძოლე, მოიპოვე ყურადღება, თორემ დაიღუპები. გააქტიურებული ბრძანების გამო ბავშვი იწყებს დედაზე აკიდებას, ხანგრძლივად ტირილს, წუწუნს, ხდება უმწეო, ის ხშირად ავადმყოფობს. ის გამუდმებით ითხოვს ყურადღებას, რადგან მან იგრძნო დეფიციტი. ის განიცდის მოზღვავებულ შიმშილს მიჯაჭვულობისა. ამის შემდეგ მშობლებისგან ყურადღებაც რომ დაიმსახუროს ბავშვმა, ის ამ ყურადღებით ვეღარ კმაყოფილდება. ის გრძნობს იმ დეფიციტს, რომელიც მას როგორც ტრავმა ისე მიადგა. ის დარწმუნებული არ არის, რომ მისი მოთხოვნა დაკმაყოფილდება ან დაკმაყოფილდება სათანადო დონეზე. ამიტომ ის მიმართავს შემდეგ ტაქტიკას, მოითხოვე უფრო მეტი, ვიდრე გჭირდება, რადგან როდესაც ითხოვ იმდენს, რამდენიც გჭირდება, სათანადო პასუხს ვერ იგებ, სათანადოდ არ კმაყოფილდები. გარშემომყოფები კი, როდესაც ამას ხედავენ, ამბობენ, რომ მშობლებს ეუბნებიან, რომ თქვენი ბავშვი გათამომებულია, განებივრებულია, თქვენი ბავშვი კისერზე გაზით, ის ყოველთვის თქვენ სითბოსა და ზრუნვას მოითხოვს, ჩვენი ბავშვები ასე არ იქცევიან. ნამდვილად ვერ ხედავენ იმ რეაქციას, რით არის ის განპირობებული და რატომ ითხოვს ბავშვი ასე მოზღვავებულად
სითბოსა და ზრუნვას იმისთვის რომ მან შეინარჩუნოს ის მიჯაჭვულობა რომლის დეფიციტსაც განიცდის და გრძნობს რომ ეს მიჯაჭვულობა თანდათან ინგრევა მიჯაჭვულობის პროგრამა შეუძლებელია იყოს ცალმხრივი ის აუცილებლად უნდა იყოს ორმხრივი და უნდა მოყვებოდეს რეაქციას აუცილებლად პასუხი კითხვას მინდა მჭირდება და მეშინია აუცილებლად უნდა მოყვებოდეს უფროსის პასუხი ვიზრუნებ დაგიცავ უზრუნველყოფ თუ ეს პასუხი ბავშვს არ გაეცა ან გაეცა რაც ათანადო დონეზე აჰა ოღონდ თავიდან მომწყდი მაშინ ეს მოთხოვნილება იჭედება და გასაგანს არ აძლევს სხვა მოთხოვნილებებს შედეგად ბავშვი ვერ ყალიბდება დამოუკიდებელ პერსონად ის თვალსაჩინოდ ეჭიდება თქვენს კალთას ითხოვს თქვენს ყურადღებას ბრძოლობს იმისთვის რომ მიჯაჭვულობა შეინარჩუნოს რადგან მისთვის როგორც აქამდე ვიდეოს დასაწყისში აღვნიშნე ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია სხვა გარემო მისთვის არ არსებობს მისთვის მისი უფროსი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მასთან ურთიერთობა მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია თქვენი სიცივე თქვენი ნეგატივიზმი ამსხროს მის ფსიქოემოციურ სიჯანსაღეს იმ შემთხვევაში როდესაც თქვენსგან ის არ მიიღებს სათანადო ყურადღებას ზრუნვასა და სიყვარულს თანდათანობით ის დანებდება ყოველთვის ის თქვენს კალთაზე არ იქნება მოკიდებული და ყოველთვის ის არ იბრძოლებს ერთხელ ის დანებდება და მიეჩვევა იმ ფაქტს რომ მიჯაჭვულობა ინგრევა ერთხელ როდესაც მიჯაჭვულობა დაინგრევა ბავშვს მიადგება აუცილებლად ფსიქოლოგიური ტრავმა და სამომავლოდ ის ჩამოყალიბდება აბსოლუტურად სხვა პერსონაჟად განსხვავებით იმისა რომელიც გაიზრდებოდა თუ მისი მიჯაჭვულობის პროგრამა წარმატებით იქნებოდა განხორციელებული და ის სათანადო ზრუნვასა და სითბოს მიიღებდა თავისი უფროსისაგან არ აწვალოთ თქვენი ბავშვი არ დაიტანჯოთ თვითონ თქვენ როდესაც გაიაზრებთ თქვენ შეცდომებით აუცილებლად დაიტანჯავთ თავს ნუ შეეცდებით ბავშვი გახადოთ რუზიადრი დამოუკიდებლები მიეცით მათ სათანადო ზრუნვა და სიყვარული ბუნებამ უკვე დიდი ხნის განმავლობაში თქვენს მაგივრად გადაწყვიტა რომ დედა აუცილებლად უნდა იყოს ბავშვთან განსაკუთრებით ბავშვის დაბადებიდან პირველივე თვეებში რადგან მისთვის და თქვენთვის თქვენი ურთიერთობებისთვის ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია სინამდვილეში ეს პერიოდი ძალიან ხანმოკლეა და ის აუცილებლად მალე გაივლის და არასოდეს განმეორდება საშინაო საქმეები, მეგობრები, სამსახური ეს ყველაფერი აუცილებლად მოიცდის და არსად არ გაიქცევა. ბავშვისთვის კი და მასთან სამომავლო ურთიერთობებისთვის ეს პერიოდი ფასდაუდებელია. ჩვენ აუცილებლად შევეხებით მიჯაჭვულობის თემას და განვიხილავთ მას სხვადასხვა ასაკობრივ ჭრილში, სხვადასხვა ასაკობრივ ინტერვალში. აუცილებლად გამოიწერეთ ეს არხი, რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები, რომლებიც ამ და სხვა თემასთან იქნება დაკავშირებული. ასევე გაავრცელეთ ის თქვენ სოციალურ ქსელებში, რომ რაც შეიძლება მეტ დედას გქონდეს ინფორმაცია ადრეული ასაკის ბავშვის განვითარებაზე. შევხვდებით მომავალ ვიდეოში ძალიან მალე. დროებით!